საკონსტიტუციო პროექტის საყოველთაო განხილვაზე პრეზიდენტის არჩევის წესსა და მისი უფლებამოსილებების შესახებ გიორგი მარგველაშვილმა კიდევ ერთხელ გაამახვილა ყურადღება და მართალ გუნდს სთხოვა, აიხსნა თუ რატომ უნდა ჰქონდეს პრეზიდენტის არჩევის უფლება პარლამენტს და არა საზოგადოებას. მან ამის პარალელურად განმარტა, რომ პრეზიდენტის არჩევის წესი პირდაპირ იქნება თუ არა პირდაპირი, ორივე დემოკრატიულია. რაღაცა ადაც რომ იცვლი, როგორ არის ის რაღაცა ისა, ხო, შეჩეულს ნუ გადამაჩვევო თუ გადამაჩვევს ნუ შე, ხო, რაღაცა ეგრეა რა. ხო და აი ამას რო ცული ამიხსენი რატო? ეხა იმას ნუ მეტყვი, რომ იმას ნუ მეტყვი მე, რომ შედაო ემანდო ვიღაცა სულელი არ აირჩიო. ამას ნუ მაკადრე. სხვანაირად ამიხსენი და დამიმტკიცი. ოღონდ შეურაცხყოფას ნუ მომაყენებ, რომ სულელი სამრჩევი ვარ მე და შენი სამასი ხმოსანი კიდე სულელს არ აირჩევს. ამას ნუ მაკადრებ, თორე სხვანაირად ამიხსენი, რატომ არ ავირჩიო პრეზიდენტი. ორივე დემოკრატიულია, მაგრამ ახსნასაც თავისი ლაზათი აქვს და თავისი გაგების ფორმა აქვს. აი, რატომ არა გეკითხება საქართველოს მოქალაქე? გიორგი მარგველაშვილს პარლამენტის თავმჯდომარემ უპასუხა ირაკლი კობახიძემ განმარტა, რომ გაისად პირდაპირი წესით არჩევნების შემთხვევაში გამარჯობა ქართული ოცნების იქნებოდა. ეს საბოლოო ჯამში არის პარლამენტის გადასაწყვეტი, იქ მიიღება შესაბამისი პოლიტიკური გადაწყვეტილებები, მათ შორის ვადებთან დაკავშირებით. რაც შეეხება ჩვენ დამოკიდებულებას, სუბიექტური თვალსაზრისით ჩვენთვის არის ყველაზე მეტად მომგებიანი მომავალ წელს საპრეზიდენტო არჩევნების ჩატარება. ყველამ ვიცით, აბსოლუტურად ყველამ ვიცის, ვინ გაიმარჯვებს მომავალ წელს საპრეზიდენტო არჩევნებში. ეს იქნებოდა ჩვენი გამარჯობა და ასეთ შემთხვევაში ჩვენ დამატებით გავიძლიერებდი ჩვენ პოლიტიკურ პოზიციებს. თუ საუბარია სუბიექტურ ინტერესებზე, სუბიექტურად ყოველ ჩვენ ინტერესებშია გაისად პირდაპირ საპრეზიდენტო არჩევნების ჩატარება. დანარჩენი არის უკვე პარლამენტის გადასაწყვეტი. აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით კომენტარები გააკეთეს როგორც საპარლამენტო უმრავლესობის, ასევე უმცირესობის წევრებმა. მათი მოსაზრებები არაერთგვაროვანია. ნაწილი თვლის, რომ პრეზიდენტის არჩევის წესის ცვლილებასთან დაკავშირებით ქვეყანაში პლებისციტის ჩატარება აუცილებელია. შვენი პოზიცია, ევროპული საქართველოს პოზიცია არის ის, რომ აუცილებელი არის, რომ ჩატარდეს პლებისციტი, რათა გავიგოთ ხალხის აზრი. საქმე იმაში კი არის, გიორგი მარგველაშვილს ეხება თუ არა, რამდენად სამართლიანი არის და რამდენად სამართლიანია ის, რომ წაართვა ხალხს პრეზიდენტის არჩევის უფლება მაშინ, როდესაც დღეს ეს უფლება არსებობს, ხო? ქვეყანას ეცვლება მოდელი, მართველობის მოდელი. ანუ გეუბნებია, რომ გადავდივართ საპარლამენტო მართველობაზე. ვინმეს კი დღეს ხალხის აზრი იყო გათვალისწინებული, უნდა ქართველ ხალხს საპარლამენტო მართველობა არ უნდა, რა ურჩევნია, ვინმემ გააკეთა ან განმარტება, ან რაღაცა წინასწარი შეხვედრები, რეფერენდუმზე აღარაფერს ვამბობ, იმიტომ რომ აი ესეთი მნიშვნელოვანი საკითხები არის სწორედ სარეფერენდუმო საკითხები. ესე იგი, სააკაშვილმა, როდესაც იყო პრეზიდენტი, მერე ორი ვადა რომ გადიოდა, გადაიყვანა საპარლამენტო ქვეყანა უნდა ყოფილიყო და მის უფლებები გაიძლიერა. ესე მოხდა. ეხლა ჩვენ ხო არ შეგვიცვლია რა, მან შეცვალა და საკუთარ თავზე მოიგრო კონსტიტუცია და დღეს ვთქვით, რომ ეს კონსტიტუცია გავანთავისუფლოთ, ესე იგი გავხადოთ უფრო დემოკრატიული, უფრო მისაღები. პრეზიდენტის არჩევის წესთან დაკავშირებით დარბაზში მყოფმა საზოგადოების წევრებმაც დასვეს კითხვები და აღნიშნულზე საკუთარი მოსაზრებები გამოთქვეს. დავით ბაქრაძე აირჩიეთ პრეზიდენტად. რა ის რა ნაციონალიზმის ხმის გამყარებელი არ იქნება? ანუ ჩვენ რას ვლაპარაკობთ? ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ თურმე თუ მხოლოდ გოსნები და კოსნები აირჩევენ და იქნება პრეზიდენტი არჩეული მათ მიერ, ეს იქნება თურმე, ესე იგი ზეპარტიული ვერ იქნება, ხოლო პარტიის მიერ არჩეული თუ იქნება პრეზიდენტი, ის იქნება ზეპარტიული. ჩემი აზრით აქ არ არის სწორი და საქართველოს კონსტიტუციის რედაქციის პროექტით საქართველოს პრეზიდენტის პირდაპირი წესით არჩევა უქმდება. დოკუმენტში არ არის დაკონკრეტებული ვადები, რომელიც წლიდან აირჩევს პრეზიდენტს საარჩევნო კოლეგია.